გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალის მიდევნება შეგიძლიათ როგორც სატელევიზიო, ისე ინტერნეტ ეთერის საშუალებით გადაცემა ჰეშტეგის Facebook გვერდზე. მოგესალმებით, ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ ჩვენს დღევანდელ თემებს. პირველ ნაწილში შემოგთავაზებთ რეპორტაჟს ბათუმში გამართული მედია აქციის შესახებ, სადაც აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ გააჟღერეს ძალადობის წინააღმდეგ მიმართული გზავნილები ხელისუფლების მიმართ. გარდა ამისა, წარმოგიდგენთ ინტერვიუს ილიას უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორ თამარ თოლორდავასთან, რომლის ფარგლებშიც მიმოვიხილეთ საქართველოში რუსული ხელწერის გავლენები და ის საკითხები, რაც 5-6 ივლისის მოვლენებს ახლდა თან როგორც მედია, ისე სახელმწიფო დონეზე. რა თქმა უნდა, ყურადღების მიღმა არ დაგვრჩება ვაქცინაციის ნელი ტემპისა და ინფიცირების საგანგაშო სტატისტიკის მიმოხილვა. ანი ქავთარაძე, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი შემოგვერთება Skype-ით თემის დეტალებზე სასაუბროდ. გადაცემის დასკვნით ნაწილში გამოგზაურებთ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. სოციალური კაფე სახელწოდებით ქეთოსთან მოხვდა ამჯერად ჩვენს ობიექტივში, კაფე, რომელიც ლანჩხუთში ერთადერთი არაფორმალური ადგილია სხვადასხვა საინტერესო პროექტის განხორციელებისა და რეალიზებისთვის. როგორც ხედავთ, წინ მრავალფეროვანი და დატვირთული ჰეშტეგი გელოდებათ, ასე რომ არ გადართოთ დაჩით აჭარის მაუწყებელს და პარალელურად გაგვიზევეთ თქვენი მოსაზრებები ჰეშტეგის Facebook გვერდზე. ახლა კი მარიამ პირველი თემით დავიწყოთ. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. 19 ივლისს ბათუმში მედიის წარმომადგენელთა ორგანიზებით საპროტესტო აქცია გაიმართა, სადაც შარლ მიშელის ვიზიტის პარალელურად გაჟღერდა ის გზავნილები, რომელიც ერთი მხრივ საქართველოს ევროპულ არჩევანს, ხოლო მეორე მხრივ ხელისუფლებისთვის პოლიტიკური პასუხისმგებლობის შეხსენებას ეხებოდა. არა ავტორიტარიზმს, გამოიძიე დანაშაული, დასაჯა ორგანიზატორების შეწყვიტე მედიაზე ზეწოლა, ევროპა საქართველოს არჩევანია. ეს იყო აქციის მთავარი შეტყობინებები ხელისუფლების და დანარჩენი მსოფლიოს მიმართ. გთავაზობთ ჩვენს რეპორტაჟს და შემდეგ უკვე საინტერესო ინტერვიუთი დაგბრუნდებით. საუბრობთ იმაზე, თუ რა მოხდა 5 ივლისს. ეს იყო დღე, როდესაც სახელმწიფო მარტო და უცველად დატოვა ადამიანები ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. მაშინაც შოკი იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ მე რო აანალიზებ დამატებით ხედავ, ეს არის ენით აუწერელი ტრაგედია ერთის მხრივ და მეორე სახელმწიფოს უარი თავის ვალდებულებას. ჟურნალისტი არის პროფესია ხელშეუხებელი და როდესაც ეხებიან ჟურნალისტს იმ ქვეყანაში ძალიან ცუდი ვითარება ადამიანის უფლებრივ უფლებების კუთხით. ჟურნალისტი ხელშეუხებელი არის იმიტომ, რომ ყოველთვის იყო შუამავალი მოსახლეობის მათი ანუ დაჩაგრული ადამიანის ხმა იყო რაღაც გარკვეულ ძალიან მნიშვნელოვან პროცესების, რომელიც ავითარებს ადამიანს ქვეყანას, ამის გამტარებელი იყო. და როდესაც ჟურნალისტს ეხებიან იმის გამო, რომ ის საუბრობს სხვას კითხვას, ეს ნიშნავს, რომ მათ სურთ, რომ საზოგადოება გაჩუმდეს. ჩვენ გვინახავს ბევრი ანგარიშწორება მედიასთან სხვადასხვა ხელისუფლებების დროს, მაგრამ ამ მასშტაბის და ასეთი სისასტიკის ძალადობა ჩვენ არ გვინახავს. ძალიან მნიშვნელოვანია, ამ ქვეყანას ყავდეს ხელისუფლება, რომელიც არათუ წააქეზებს, არამედ დაიცავს მის ქვეყანაში არსებულ კონსტიტუციას, კანონებს. როდესაც პარტია იქნება, მოდის ხელისუფლებაში, ის იღებს პასუხისგებლობას, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თვითონ დაიცვას, პირადად არ დაარღვიოს, ანუ არ შეზღუდოს უსაფუძვლოდ უფლებები ნებისმიერი პირის და მეორე, რა თქმა უნდა, ისეთი გარემო შექმნას და რეაგირება უნდა ქონდეს. სახელმწიფო თავისი ქმედებით და თავისი განცხადებებით, ანუ პრემიერ-მინისტრის განცხადება მარშის წინ, ცოტა ხნით ადრე, პირდაპირი სიგნალი იყო. მე მუშაობ რეგიონში, სადაც ცხოვრობენ უმრავლესობა ეთნიკური უმცირესობა. ყოველთვის გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ არ ხართ ტიტულოვანი ერის წარმომადგენლები და თქვენ არ გაქვთ უფლება რამე მოითხოვოთ. და ზუსტად ამ წლების განმავლობაში ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ვეუბნებით, რომ მე რა, რომ შენ ხარ უმცირესობა, მე ვარ უმცირესობა, მე მაქვს თანაბარი უფლებები. უცებ გამოდის პრემიერ-მინისტრი და ხაზ უსვამს იმას, რომ უმრავლესობის დრო არის, უმცირესობის დრო არ არის.
რამნიშნულობა აქვს ამ შემთხვევაში ბინი გულის ხმა? Ქვეცნობიერად მე ხვდები, რომ ამ უმცირესობაში მე ხვდები. Მე ვფიქრობ, რომ ყველაზე სამწუხარო არის ეს, სწორედ. ის რეაქცია, რომელსაც ჩვენ ხედავთ ხელისუფლების მხრიდან. Აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ დაუსჯელები არიან ეს მოძალადე ჯგუფები და პირველ რიგში მათი ორგანიზატორები. Კონკრეტულმა ხელისუფალმა, რომელმაც წააქეზა, პირდაპირ წააქეზა სხვადასხვა ძალადობრივი ქმედებები ქალაქში, აიღოს საკუთარი პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ასევე სამართლებრივი პასუხისმგებლობაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან მარტივად იდენტიფიცირებადია ჩვეულებრივი მაყურებლისთვისაც კი ის ადამიანები, რომლებიც ძალადობდნენ ჟურნალისტებზე, მოქალაქეებზე, ტურისტებზე და ესე შემდეგ. ევროპული არჩევანი ნიშნავს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კანონის უზენაეს. კანონის უზენაესობა, თანასწორობა ყველას. ეს ნიშნავს სამართლიან არჩევნებს, ეს ნიშნავს დამოუკიდებელ მედიას, კრიტიკულ მედიის საქმიანობას უნდა იყოს გარანტირებული. არა მხოლოდ ის მედია, რომელიც მისთვის მისაღებია და მის სარედაქციო პოლიტიკას ეთანხმება. ეს არის სამართლიანი არჩევნები, ეს არის მოსახლეობის უფლება, ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ხელისუფლება სხვადასხვა თემების სპეკულირები. აი, რიტორიკა, აგრესიული რიტორიკით, რომელიც წლების განმავლობაში არის კრიტიკული მედიის და ზოგადად განსხვავებული აზრის მიმართ. იმ ქმედებით, რომელიც არის მაგალითად დეზინფორმაციული კამპანია. ის ნაბიჯები, რომელიც თქვა, აი, პრაქტიკულად ყოველ წელს გვაქვს დიდი დისკუსია კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით. აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესები. ეს ყველაფერი ზუსტად ლოგიკური სამწუხარო გაგრძელება იყო, როდესაც სახელმწიფომ პირდაპირ უკვე სიტყვიერათა ქმედებით დააფიქსა. Ჩვენ მithumetes ახლა თვითმართველობის არჩევნები გველოდება. ყოველთვის ძალიან ცხელი წერტილია მარნეული როგორც არჩევნები და აი ამ ლეიტმოტივით, აი ამ ფონზე არ ვიცი როგორ მოგვიწევს ჩვენ მუშაობა, იმიტომ რომ გასულ არჩევნებზე იყო ძალიან დიდი აგრესია და ახლა სავარაუდოდ, როდესაც შენ მწვანეს უნთებ ასეთ აგრესიულ მიდგომას, ძალიან საშიში ხდება ზოგადად მუშაობა არამხოლოდ ცენტრში, არამედ რეგიონებში. უნდა გვახსოვდეს, რომ მედია არის დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი. მედიის თავისუფლება, ეს არ არის ლიტონის სიტყვები. ყველა ქვეყანა, რომელსაც ჩვენ დღეს ვეძახით თავისუფალ ქვეყანას, მისი განუყოფელი ნაწილია თავისუფალი მედია. წლების განმავლობაში თავს ვიწონებდით იმით, რომ საქართველო ის ქვეყანა, სადაც ჟურნალისტებს არ კლავენ და ვეხმაურებოდით ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებში აი ესეთ მძიმე ფაქტებს. Მაგრამ დღეს ჩვენ ვართ ასეთი ფაქტების წინაშე. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია საქართველოსთვის, საქართველოს მომავალი განვითარებისთვის, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების საკითხთან დაკავშირებული. თემები განიხილება და სტუმრებიც ძალიან მნიშვნელოვანია ბათუმისთვის და საქართველოსთვის და ვფიქრობთ, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ ადამიანებს აქედან უთხრათ, რომ ქართული საზოგადოება არასდროს მოითმენს ძალადობას და თავგასულობას. ხელისუფლების უკანონო ქმედებები, ხელისუფლების უმოქმედობა არ უნდა გახდეს საფუძველი სახელმწიფოს, საქართველოს მოქალაქეთა დაჯისა, რომ პირიქით უფრო მეტი ბერკეტი გამოიყენონ, რომ ხელისუფლება იმოქმედოს კანონის ფარგლებში და ეს ევროპული არჩევანი დაცულიყო. ჩვენ თუ არ შევძელით და ეხლა არ ვაგებინეთ პასუხი ამ მოძალადე ჯგუფებს და ხელისუფლებას, არ ავაგებინეთ პასუხისმგებლობა, ჩვენ ვერ ჩავატარებთ არჩევნებს. ეხლა არის როგორც ჩანს გარდამტეხი მომენტი. ყოველ შემთხვევაში ხშირად გვითხოვს, მაგრამ ეხლა უფრო წავეთ მაქვს ამის შეგზნება, რომ არის გარდამტეხი მომენტი. ვიქნებით ღირსეული საზოგადოება თუ ვიქნებით ძალადობაზე და ამ თანამედროვე ფაშიზმზე ფაშიზმის შემგუებელი საზოგადოება. მე მგონია ესეთი არჩევანი გვიდგას დღეს. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად განიხილება რუსული ხელწერისა და კვალის ამოცნობის საკითხები საქართველოს შიგნით. იქნება ეს საპატრიარქო ხელისუფლება, ультранаციონალისტური მედია ჯგუფები თუ სხვა. მკვლევრები და დარგის ანალიტიკოსები მთელ რიგ მსგავს ნიშნებს პოულობენ ამ ორი სახელმწიფოს პოლიტიკური ცხოვრების და ნაბიჯების შესახებ. თამარ თოლორდავა ილიას უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორია, ჩვენი შემდეგი ინტერვიუს რესპონდენტი. ის რუსული პოლიტიკის აქტიური მკვლევარია.
წლების განმავლობაში აკვირდება პოლიტტექნოლოგიების ცვლილებას და პუტინის ირგვლივ აგებულ ნაციონალისტურ კამპანიას. როგორც თავად აღნიშნავს ეტაპობრივად, ეს ხერხები და მეთოდები საქართველოს პოლიტიკურ წიაღშიც აღწევს. Მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუსთვის და ჩემი პირველი კითხვა იქნება 5 ივლისი და ის მოვლენები, რომელიც ამ თარიღს უკავშირდება თქვენთვის როგორც მოქალაქისთვის, მკვლევარისთვის, რა თარიღია ეს, რა ემოციებს იწვევს თქვენში და რა ნახეთ, რა დაგანახათ სახელმწიფომ აი ამ დღით. როგორც მოქალაქისთვის ძალიან ძიმე და ტრაგიკული დღე იყო. Პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი დაშავდა, დაიღუპა ერთი ჟურნალისტი, შემდეგ უკვე ასევე იმიტომ რომ სახელმწიფომ აჩვენა ფაქტობრივად რომ არ აქვს ნება დაიცვას მისი ყველა მოქალაქე და ასევე დავინახეთ რომ რაღაც ჯგუფები ასე დადიოდნენ ქალაქში და ეძებდნენ ადამიანებს და ნადირობდნენ ამ ადამიანებზე, ხო? ანუ უსაფრთხოების განცდა ამ დროს უკვე ბევრ ჩვენ მოქალაქეს არ ჰქონდა. პირველად ჩემთვის ძალიან ძიმე იყო ასევე, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი დაშავდა თავისი პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს და ეს ჩემთვის ცალკე დამატებით კივნეული ამბავი იყო. ზოგჯერ ხო ხუმრობენ ხოლმე რომ ყველგან რუსეთს რატომ ხედავთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ნამდვილად დავინახე რუსული სცენარი, იმიტომ რომ ის თუნდაც ის სიტყვები, ლინგვისტურადაც ის სიტყვები, რასაც იყენებენ, რა ტერმინებსაც იყენებენ ამ დღეს და იქამდე დღეების განმავლობაში და წლების განმავლობაში, ხო? სუსტად მიყვება იმ ნარატივს, რაც რუსეთში ჩამოყალიბდა და საინტერესოა სწორედ ამ იდენტობის საკითხებს როგორ იყენებენ პოლიტიკური მანიპულაციისთვის და ზოგადად გეოპოლიტიკურ წილშიც რო განვიხილოთ ჩვენს რეგიონში ამ საკითხებით მანიპულირება როგორ ხდება, რატომ ხდება და რამისთვის რა მექანიზმი არსებობს. საბჭოთა კავშირი ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო და არის განსაკუთრებით სტალინის პერიოდს თუ ავიღებთ, როდესაც მოხდა კრიმინალიზაცია მაგალითად გეი ურთიერთობების და აი აქაც საინტერესო არის რომ როგორ გამოიყენა მაშინ სტალინმა ეს ყველაფერი, ხო? ეს ადამიანები აი მაგალითად ვინც ერთ-ერთი პირველი ჯგუფი რომელიც ამისთვის ამ ამფის გამო დააკავეს, ხო? ამ ადამიანებს მარტო ის კი არ დაბრალდათ რაღაც გარკვეულ სექსუალურ ურთიერთობაში იყვნენ ან ასე შემდეგ. ხო, ამ ადამიანებს დაბრალდათ ის რომ ისინი იყვნენ ბრიტანეთის აგენტები. ანუ იქ უკვე შეიქმნა ეს ნარატივი რომ თუ ადამიანების გარკვეული ჯგუფის არის სხვა სექსუალური ორიენტაციის, ის აუცილებლად დაკავშირებული არის დასავლეთთან, აუცილებლად დაკავშირებული არის აი ამ სახელმწიფოს მტრობასთან და ასევე აი ამ აგენტობასთან. პუტინის რუსეთი არის ამის ძალიან კარგი მაგალითი, არა მარტო ლგბტ თემის გამოყენების, არამედ ზოგადად გენდერული იდენტობაზე როცა ვსაუბრობთ, ხო? მისი პრეზიდენტობა და დასაწყისთან არის ზოგადად აი ამაზე დაფუძნებული, ხო? მაგალითად როგორ მოვიდა, ხო? ის ჩეჩნეთის ომი მოიგო და შედარება იყო ყოველთვის ბორის ელცინთან, რომ აი ბორის ელცინი იყო სუსტი ლიდერი, დასავლეთზე დამოკიდებული, ჩეჩნეთის პირველი ომი დააგო, ლოთია და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე მოდის პუტინი აი ამ გამარჯვებულის იმიჯი და ამას ემატება, თუნდაც ის რომ არ სვამს, ვარჯიშობს, ხო, იქ ძიუდოში და ასე შემდეგ. და მე ალბათ ყოველას გვახსოვს აი ეს მისი ტანზემოჩი შეხელი ფოტოები სხვადასხვა სივრცეში, ხო? და შემდეგ პოპ კულტურასაც რომ შევხედოთ, ხო, ეს ეგრეთ წოდებული ტრეშ კულტურა რაც არის, ხო? იქაც კლიპები იწერება ძალიან ბევრი, სადაც უბრალოდ ეს ქალები ოცნებობენ ისეთ შეყვარებულზე ან ქმარზე, როგორც პუტინი. ახლა ძალიან ბევრი მკვლევარი ამბობს, რომ კრემლის დაკვეთით, თუნდაც ეს კლიპებიც კი კრემლის დაკვეთით იყო გადაღებული, რომ ეს პუტინის იმიჯი ყველასთვის ყველასთან მიიღწია ამ პუტინის იმიჯს. და რაც შეეხება ლგბტ თემს თვითონ, ამ თემაზე აქცენტი უკვე 2012 წლის მერე იწყება, როდესაც პუტინი ბრუნდება როგორც პრეზიდენტი და ამას აქციები თელი ქვეყნის მასშტაბით მოყვა საკმაოდ ზედ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლები რომელიც კი პუტინის რუსეთში მოხდა თუნდაც აი ამ პერიოდშია, ხო? როდესაც აპროტესტებენ აი ამ პოლიტიკურ ცვლილებებს და აი ამ დროს პუტინი იყენებს უკვე აი ამ თემას. თუმცა აქ საინტერესოა ლგბტ თემაზე როცა ვსაუბროთ, საინტერესო არის ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღირებულებები. აი ეს წამოიწია წინ უკვე აი ამ დროს და ეს ძალის ძალაუფლების კონსოლიდაციისთვის, აი ამ პუტინის აი ამ ახალი აღზევების თვის გამოიყენენ ზუსტად აი ეს
ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღირებულებების თემა. პარალელურად ცხადია მიუყვება ლგბტ თემის დისკრედიტაცია და ერთად არის გამოყენებული უკვე ორივე ეს, ხო? ტრადიციულ ღირებულებებს უკვე ხედავთ როგორც საერთაშორისო ურთიერთობებში გეოპოლიტიკურ როლის განსაზღვრაში, ხო? რუსეთმა, პუტინის რუსეთმა ზუსტად ეს თემა გამოიყენა და რას გულისხმობს ამაში, რომ რუსეთი არის აი ტრადიციული ღირებულებების დამცველი, რუსეთი არის ტრადიციული ოჯახის ტრადიციული და მორალური ღირებულებების დამცველი, არა მარტო რუსეთში მარტო, ხო, მსოფლიო მასშტაბით და ცხადია გეოპოლიტიკურად რუსეთს აი ესე განსაზღვრავს რუსეთის როლს. დასავლეთი რუსეთისთვის უკვე არის რუსეთშიც და პოსტსაბჭოთა სივრცეშიც აი ამაზე მუშაობს და არა მარტო რუსეთი, რომ დასავლეთის იმიჯს ქმნის როგორც ტრადიციების წინააღმდეგ, რელიგიის, ეკლესიის მართლმადიდებლობის განსაკუთრებით წინააღმდეგ მებრძოლ ქვეყნების ერთობას, ხო? ამას პლუს ემატება რა თქმა უნდა ლგბტ თემის საკითხიც, რომ აი დასავლეთში ამას იცავენ. ჩვენ საკითხი რაც აუცილებლად მინდა რომ თქვენთან ვისაუბროთ, ეს არის ის კავშირები, რომელიც ასევე ძალიან დიდ როლს თამაშობს თქვა ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, ხო? ეს შეიძლება ჩვენ გვევლინებოდეს როგორც ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა თუნდაც ადამიანების გაერთიანების კონსოლიდირების და თქვა რაღაც კუთხით მართვის, ხო? მე ამ შემთხვევაში ეკლესიაზე მაქვს საუბარი და იმ შესაძლო გავლენებზე, პირდაპირ თუ ირიბ გავლენებზე, რომელსაც თქვა ასევე ჩვენ რუსეთის ეკლესიის მხრიდანაც თქვა გვისაუბრია, უსაუბრიათ გაგვიგიათ და ასე შემდეგ. თავად რუსეთში თქვა ეკლესიას როგორ ხედავთ ჩვენ, ვინ გვევლინება ამ შემთხვევაში კირილეს მეთაურობით და სწორედ ამ იმართულებით დღეს ჩვენ საუბრობთ, თქვა 5 ივლისის ამბები, ხო? რას აკეთებს იქაური ეკლესია, რა სტრატეგიით და თქვა რა დამოკიდებულებით მოქმედებს იქ და თავისთავად უკვე საქართველოსში ცდილობს თუ არა რაღაც ტიპის გავლენები მოიპოვოს. მე მაგალითად დიდ განსხვავებას ხედავ ქართულ ეკლესიასა და რუსულ ეკლესიას შორის. იმიტომ რომ რუსული ეკლესია ისეთი ძალაუფლების მქონე არ არის და რუსეთის ეკლესია ჩემი აზრით უფრო არის კრემლის საშუალება, იყენებს მას. ერთ-ერთი საშუალება არის ვერ ექნება რუსეთის ეკლესიას თქვათ ამბიცია რომ რაღაც აი ამ მართვის პროცესში, ქვეყნის მართვის პროცესში ჩაერთოს ან მისი აზრი გაითვალისწინოს, იმიტომ რომ პუტინი ამას ასე არ დაუშვებს, ხო? განსხვავებას ხედავ ამაში, იმიტომ რომ საქართველოში რასაც ხედავთ ჩვენ, საქართველოს ეკლესია საპატრიარქოს მაინც აქვს სურვილი რომ რაღაცა პოლიტიკური აქტორიც იყოს, ხო? რაღაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში იყოს ჩართული, რაც ჩემი აზრით განსხვავება არის ზუსტად აი ამ ორ ეკლესიას შორის. მაგრამ საინტერესო არის ზუსტად ეს კავშირები, ხო? ერთის მხრივ საქართველოს რაღაც ესე ძლიერი დამოკიდებელი აქტორი უნდა იყოს და მეორე მხრივ ჩემი აზრით ზუსტად რუსული გავლენები აქაც უნდა ნახოთ, ხო? ვიზიტები რუსეთში, პატრიარქის გამოსვლებს თუ დავაკვირდებით რაზე აქცენტი, ეს ყველაფერი ცხადია აჩენს ეჭვს რომ რუსეთის ეკლესიას აქვს გავლენა და ნუ აი ეს ბოლო მოვლენებით ცხადია ამას ჩემი აზრით ხატყობს, რომ ისევ დასავლეთის კრიტიკა და რუსეთს შეიძლება მადლობაც კი გადაუხადონ სხვადასხვა ამბის გამო, ხო? ეს მე მგონი პირდაპირ მიგვითითებს და როგორც უკვე ვთქვი, თუნდაც ის რა ტერმინებით საუბრობენ, ხო, ეს არ არის ქართულ წიაღში წარმოქმნილი ტერმინები, ყველაზე პოპულარული რომ ვთქვათ ლიბერასტიცკი არ არის ქართული, ხო, რომელსაც აქტიურად იყენებენ, ესეც რუსეთიდან მოდის, შემდეგ ეს გაყვნილი ევროპა, სუვერენიტეტის დაკარგვა, უმცირესობის დიქტატურა, რომ აი უმცირესობა უმრავლესობას ავიწროებს, ისევ ევროპის და დასავლეთის დახმარებით, ეს ყველაფერი არის ზუსტად რუსული ნარატივი და რუსეთის გავლენა ცხადია. იუგინი ახსენეთ, მისი ქმედებები ახსენეთ, მისი მიმართულებები, იდეოლოგია, თვითონ ეს ფიგურა რას წარმოადგენს ამ მთლიანად რუსული პროპაგანდისტულ ვთქვათ ჯაჭვში? ვინ არის ეს ადამიანი და რამდენად არის ის საფრთხის შემცველი? დუგინის პიროვნება საკმაოდ საინტერესო და მე მგონი უკვე უნდა დავიწყოთ კვლევა იმ მიმართულებით, რატომ გახდა ესეთი აქტიური ბოლო პერიოდში დუგინი საქართველოსთან მიმართებაში, ხო? უცებ ხედავთ ალტიმპოს ეთერში, ასევე ხედავთ Facebook-ზე როგორ აქტიურად აზიარებს ქართული მუსიკიდან დაწყებული პოლიტიკური მოვლენები თან დაკავშირებულ თემებს, ხო? რაღაც ძალიან შეუყვარდით უცებ, ჩვენი ენა შეუყვარდა, რაღაც პატივს ცემს ჩვენს აი ამ ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, რომლებიც იცავენ, ხო, ღირებულ ტრადიციულ ღირებულებებს და ეს არის ძალიან საინტერესო თემა, არ ვიცი. ძალიან დაუახლოვდა ლევან მასაძეს. ლევან მასაძემ ძალიან საინტერესო რამე თქვა, რომ აიო მე იმიტომ დაუმეგობრდი ამას, რომ საქართველოს აზრი შევაცვლევინო. Ну, ვინ არის დუგინი ალბათ ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც გაგახსენებთ, რომ ეს არის ულტრანაციონალისტი ფილოსოფოსი რუსი.
და ეს ევრაზიანისტური მოძრაობის დამფუძნებელი და მას როგორ იდეები აქვს, ხო? ის ამ ფიქრობს, რომ ევრაზიულ კონტინენტზე მთლიანად რუსეთი არის უპირატესი მნიშვნელოვანი ძირითადი აქტორი მორალური, სულიერი თუ პოლიტიკური მიმართულებით და აი ლიდერი უნდა იყოს მთლიან კონტინენტზე, ხო? და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მას როგორ დამოკიდებულება აქვს საქართველოს მიმართ და საქართველოს სუვერენიტეტის მიმართ, რომელიც ესეთ მნიშვნელოვანი არის ультрамемарჯვენე ჯგუფებისთვის, როდესაც ევროპას აკრიტიკებენ, ნუ ეს ადამიანი ამბობს, რომ დეოკუპაცია არ უნდა მოხდეს, ხო? და ეს არის მნიშვნელოვანი თემა, რაზეც სავარაუდოდ აი ვასაძემ თქვა, რომ მე დაუმეგობდი, იმიტომ რომ ეს იდეები შევაცვლებინა, ხო? ერთი ვიდეო ჩაწერა, სადაც ამბობს, რომ კიო არის ნაციონალისტული ევან ვასაძე და რაღაც საქართველოს ერთიანობაო, ისე რა ქვია, უნდაო, მაგრამ მაინც საინტერესო ადამიანი არისო და ესეო რუსეთმაცო თვალი უნდა ადევნოსო მის აი ესეთ აქტივობას და ნუ მხარს უჭერს მას, იმიტომ რომ ეს ადამიანი გონია მას მნიშვნელოვანი აქტორი იქნება მომავალში, უნდა გახდეს მნიშვნელოვანი აქტორი მომავალში და აი თავისი წვლილი საქართველოს და ვასაძემ უნდა შეიტანონ აი ამ ტრადიციული ღირებულებების დაცვაში. ცოცავი ოკუპაცია არის ჩვენი ძალიან დიდი პრობლემა. პროპაგანდა, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით მოდის რუსეთის ფედერაციისგან, ესეც არის ასევე პრობლემა და ასევე არის დაფინანსების საკითხი, როგორც აი თქვენ თქვით, სწორედ ამ ультрамемарჯვენე ნაციონალისტური ჯგუფების, რომლებიც ხშირ შემთხვევაში შენიღბულები ამ თქვათ ტრადიციების ფასეულობების დაცვის კუთხით ჩადიან ძალიან ძიმე თქვათ დანაშაულებსაც გამოიხადა თქვათ ძალადობაში, შევიწროებაში, ხელშეშლულაში და ასე შემდეგ. ამ საფრთხეებზე რეაგირება რა ფორმით შეიძლება მოხდეს? ალბათ ეს 5 ივლისის გავლენა არის, მაგრამ პირველ რიგში სახელმწიფოს უნდა ქონდეს მსჯავრობა, რომ ყველა მისი მოქალაქე დაიცვას. არ აქვს მნიშვნელობა არც სექსუალურ ორიენტაციას, არც გენდერულ იდენტობას, არც პროფესიას. ხო, უკვე ამასაც უნდა გავუსვათ ხაზი, რომ თურმე პროფესია შეიძლება გახდეს მიზეზი იმისთვის, რომ შენზე იძალადონ. კიდევ არა მარტო თავის მოქალაქეები, ხო? აქ ტურისტებსაც კი ექნებათ უკვე საფრთხე. ფიქრობ ხოლმე ჩემ მეგობრებს ურჩიო საქართველოში ჩამოსვლა თუ არა. რამდენად უსაფრთხო იქნება მათთვის ჩამოსვლა, ხო? და ბევრი ადამიანი ჩემ მიგვისვლათ აი ამას ამბობს, რომ აი როგორ გავრისკო და როგორ ვურჩიო ხა ვიღაც ჩემ თანამშრომელს იქნება ეს თუ მეგობარს თუ ნაცნობს, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ კი ლამაზი ქვეყანა არის, მაგრამ აი ესეთი საფრთხე არის უკვე. და ნუ მეორე მთავარი ამბავი საერთოდ დამნაშავები უნდა დაიჭიროს სახელმწიფომ, ხო? მე არ გულისხმობ შემთხვევაში მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც იძალადა ხო ჟურნალისტებზე. საუბრობ იმ ადამიანებზე, რომლებმაც პროვოცირება მოახდინეს, რომლებმაც დაუკვეთეს პირდაპირ აი ეს ძალათობა, ხო? ჩვენ ვიდეობით ვნახეთ და ეს მგონია ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც სახელმწიფოს უნდა მოთხო და რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. რეგულაციების შემსუბუქების კვალდაკვალ მასშტაბურად იზრდება COVID-ით ინფიცირებულთა რიცხვი. ვაქცინაციის ტემპით საქართველო ევროპის ყველა ქვეყანას ჩამორჩება და ბოლო რიგებშია, ხოლო სიკვდილიანობის მიხედვით თავში. უსაფრთხოების კუთხით საქართველომ წითელ ზონაში გადაინაცვლა. პრობლემურია ვაქცინაციის საიტის ფუნქციონირების საკითხიც. გასული ზაფხულის შემდეგ, როდესაც მორიგი ტალღა სწორედ რომ აჭარის რეგიონს და კონკრეტულად ბათუმს დაუკავშირეს, საინტერესოა რა ვისწავლეთ, რა ვერ ვისწავლეთ და რა ფაქტორები ახდენს გავლენას პანდემიის მართვის პროცესზე, როგორც პოლიტიკურ, ისე ადმინისტრების კუთხით. ანი ქავთარაძე, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, გვერდება Skype-ით თემაზე სასაუბროთ. ანი, საღამომშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ანი, შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი თემაზე და უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია შევაფასოთ ეპიდემიოლოგიური ვითარება, მოცემულობა ქვეყანაში, ერთის მხრივ რას გვეუბნება სტატისტიკა და მეორე მხრივ რა სახის რეაგირებას, რამდენად თანმიმდევრულ რეაგირებას ხედავთ პასუხისმგებელი პირებისგან. საღამომშვიდობის მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება და ბოჯისკით, რომ ასე ექსტრემალურად კერძოებით გზიდან. რა შეეხება თავად პრობლემას, სამწუხაროდ ჩვენ ბოლო შეხვედრის შემდეგ არაფერი შეცვლილა ქმედებების თვალსაზრისით და ის პროგნოზი, რომელიც ჩვენ გვქონდა ვაქცინაციასთან დაკავშირებით სამწუხაროდ გამართლა და გართლა ძალიან ცუდი სცენარი და ტალღას, მეოთხე ტალღას, რომელსაც ჩვენ ველოდით შემოდგომის დასაწყისში, გეკითხავთ დღეს.
სამწუხაროდ გავრცელების მაჩვენებლები არის ძალიან მაღალი. არის ფონზე ვაქცინაციის პროცესი არის ფაქტობრივად შეჩერებული. შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ეს არ არის მეოთხე დისკი რაოდენობის იმ დოზების, რისი ადმინისტრირებაც უნდა მოხდეს იმისთვის, რომ წლის ბოლომდე 60%-ის გადაფარვა შევძლოთ. Ramat sabolo jamshi saat kharad migu qana savalo shede gamdeda dges khedavt rom sikvilobis machveneblebi dizerba saat kharad davadebulta raodebastan ertad rachekheba imas ra vistavlet da ra ver vistavlet saat kharad qavunda davdinot rom გაკვეთილები, რომელიც ჩვენ ჩავწარდა წინადადების დროს, უშედეგო აღმოჩნდა და არანაირი ზომები არ მიგვიღია და არ გაგვითვალისწინებია ის შეცდომები, რომლებიც დავუშვით. თუნდაც გასულ სეზონზე ზაფხულს გულისხმობ და მთელი წლის მანძილზე პრევენციის თვალსაზრისით და შემდგომში ვაქცინაციის მთელი პროცესის თვალსაზრისით, რომელიც ფაქტობრივად როგორც აღნიშნეთ, ჩავარდნილია სამწუხაროდ მეთ ქვეყანაში. დიახ, ანი, საინტერესოა, იყო თუ არა რეგულაციების შემსუბუქება ამ შემთხვევაში თქვენი აზრით ლოგიკური, ჩვენ ვიხილეთ, რომ ეტაპობრივად, თუმცა ფაქტობრივად ძალიან დიდი რაოდენობით ეს რეგულაციები შემსუბუქდა. ჩვენ ხედავთ საზოგადოების, თქვათ, კონცენტრაციას, კონცენტრაციის ადგილებს, კერებსაც ადამიანები იკრიბებიან. თავშეყრის ადგილებს გულისხმობ, თქვენ როგორ შეაფასებით ამ პროცესს, ამდენად მნიშვნელოვანია ან არის თუ არა მნიშვნელოვანი სწორედ ეს რეგულაციები? რა თქმა უნდა, ძალზე მნიშვნელოვანი იყო რეგულაციები, რომელიც ჰქონდა და მათი მოხსნა იყო არათანმიმდევრული, ისევე როგორც მთელი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს პანდემიასთან მიმართებაში. ჩვენ სამ ძირითად ეტაპზე ჰქონდა პრობლემა. განსაკუთრებით ვაქცინაციის ნაწილში, მინდა გაუსვა ხაზი, ვინაიდან ეს არის დღის წესრიგში, რეგულაციების მოხსნასთან ერთად პარალელურად ჩვენ უნდა ქონოდა მაღალი მაჩვენებლები ვაქცინაციის. სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება ვაქცინაციის პროცესი. ეს არის ვაქცინების შემოტანა ქვეყანაში, საინფორმაციო კამპანიის წარმოება ვაქცინებთან დაკავშირებით და ასევე ვაქცინების ადმინისტრირება. სამივე ეტაპზე გვაქვს სერიოზული ჩავარდნა, დაგვიანებით მოხდა მოძიება დოზების, იმ დოზების, რომელიც ჩვენ გვესაჭიროებოდა, რა თქმა უნდა, და დღემდე არ გვაქვს საკმარისი რაოდენობით. საინფორმაციო კამპანია, რომელიც აუცილებლად წინსწრებით უნდა ჩატარებულიყო და დღესაც ხედავთ, რომ ძალიან მოიკოჭლებს და ფაქტობრივად დარჩა ასე დამოუკიდებელი საზოგადოების, გულისხმობ პროფესიულ საზოგადოებებს, მეცნიერებისა და ექიმების ძალისხმევის ხარჯზე და მესამე არის ადმინისტრირების პროცესი, რომელსაც აქვს სერიოზული პრობლემები მათ შორის პორტალთან დაკავშირებით და ასევე საზოგადოების ჯდომადობა ამ ვაქცინებთან არის ძალიან დაბალი. იქიდან გამომდინარე, თუნდაც რეგიონების წარმომადგენლებს უწევთ დიდ ქალაქებში ჩასვლა იმისთვის, რომ მიიღონ სასურველი დოზები. იქიდან გამომდინარე, რომ არ აქვთ ინტერნეტთან წვდომა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ის საკითხები და პრობლემები, რომლებზეც ჩვენ წინაშეხვედრის დროს საუბრობდით, დღემდე კითხვის ნიშნის ქვეშ არის და დღემდე გადაუჭრა პრობლემად რჩება და ეს ყველაფერი მოხსნილ რეგულაციებთან ერთად, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ასახვასყოფს სარდლობის მაჩვენებლებზე და სამწუხაროდ, შედა სამწუხაროდ უნდა ვთქვა, ისევ მივდივართ სიკვდილის მომატებულ მაჩვენებლებთან, რომლებიც სამწუხაროდ კიდევ უფრო გაიზრდება პროცესი. კლავ აი ასეთი ტემპით გაგრძელდა. ანი, თქვენს მიერ ჩამოსიები და არარსებული ვაქცინაცია. დიახ, თქვენს მიერ აღნიშნულ გარემოებებსა და პრობლემებს ემატება ასევე კონკრეტულად დელტა შტამის გავრცელების მასშტაბები, რაც ძალიან საყურადღებო და ძალიან სხვა გვარი საფრთხის შემცველია, შეგვიძლია ვთქვათ, ყოველდღიურად ვიგებთ ახალ-ახალ ინფორმაციას კონკრეტულად დელტა შტამის შესახებ და თქვენ რომ გითხრათ ამ ეტაპზე რა განსაკუთრებულ საფრთხესთან ასოცირდება აღნიშნული შტამის გავრცელება? დიახ, აღნიშნულ შტამს აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და განმასხვავებელი მახასიათებელი, ეს არის მაღალი ვირულენტობა. გადამდებლობის უნარი მას აქვს გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ჰქონდა წინა შტამერს. შეიძლება გავრცელება გაცილებით უფრო სწრაფი ტემპით მიმდინარეობს, ვიდრე წინა ტალღების დროს ხდებოდა და
აი იმ ფაქტორების გათვალისწინებით, რაც ჩვენ უკვე ჩამოთვალეთ და ამას დამატებული მაღალი გადამდებლობა აი აღნიშნული შტამის უკვე გვაძლევს იმას, რომ სიხშირეც ავადობის მაჩვენებელიც მაღალი, აი ეს ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი და განმასხვავებელია და ასევე ის, რომ სამწუხაროდ მოწყვლადი გახდა უფრო პატარა ასაკი, ანუ ბავშთა ასაკი და მათ შორის გავრცელებაც გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე წინა ტალღების დროს. ამიტომ ისევ დაუბრუნდეთ ვაქცინაციას, რომ დაუბრუნდეთ ვაქცინაციის თემას, ვაქცინაცია გვიცავს არამხოლოდ ჩვენ მოზრდილებს, ვისაც გვაქვს საშუალება დღეს რომ გავიკეთოთ, ჩავიტაროთ ვაქცინაცია, არამედ ჩვენ შვილებსაც, ბავშვებსაც, იმიტომ რომ თუ მოზრდილები იქნებიან ვაქცინირებულნი, რა თქმა უნდა არ მოხდება ბავშვების დაინფიცირება და მათაც დავიცავთ. ამიტომ ეს ფაქტორი ამ ტალღის შემთხვევაში ეს ფაქტორი ერთვება, აი საკმაოდ გრძნობიარე ფაქტორია. დიახ, ანი, აი სწორედ საინტერესოა თქვენ ახსენეთ ვაქცინაცია და ვაქცინა და დელტა შტამთან მიმართებაში, ხო, როგორია ამ შემთხვევაში ეფექტურობა ვაქცინების, ეს კითხვა არაერთჯერ დაისვა და ძალიან დიდი თქვა დისკუსია მიმდინარეობს ამ კუთხით, რა ვიცით, როგორ კავშირშია თუ როგორ კორელაციაში ამ შემთხვევაში არსებული ვაქცინები დელტა შტამთან. დიახ, გუშინ ჩვენ არ ვიცი ნახეთ თუ არა გავავრცელეთ განცხადება საზღვარგარეთ მცხოვრებმა, მეცნიერებმა, სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლებმა და ექიმებმა, ასევე საქართველოში მაცხოვრებლებმა, ასე ვთქვათ, გავერთიანით და გავავრცელეთ მიმართვა მოსახლეობისთვის პირველ რიგში, რომ ისინი აიცრან პირველივე შესაძლებლობისთანავე ხელმისაწვდომი ვაქცინით. რაც შეეხება შტამს, თავად დელტა შტამს და ამ ვაქცინების მოქმედებას დელტა შტამზე, ჩვენ არ გვაქვს ჯერჯერობით დიდი რაოდენობით კვლევები, მაგრამ ის ცირე კვლევები, რომელიც დღეს ხელფას ვაჩვენებს, მაიმედებელ პრობლემებს, ასე ვთქვათ, ის ვაქცინები, რომლებიც დღეს მსოფლიოშია, რა თქმა უნდა, დამატებით ინფორმაცია კიდევ გჭირდება, ვთქვით, საჭირო, მაგრამ ის კვლევები, რომლებიც დღეს არსებობს, გვაძლევს ისმის საფუძველს, რომ მუშაობს აღნიშნული ვაქცინები და კიდევ ერთი რომელსაც უნკავი და მეტი შტამის ანი სამწუხაროდ რისკი წინააღმდეგ ახლებს. თქვა თქვა შეჭრა. ანი სამწუხაროდ ძალიან ცუდად გვესმის თქვენი ხმა. ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს ასევე თემასთან დაკავშირებით, თუმცა სამწუხაროდ ვეღარ ვახერხებთ ანი ქავთარაძესთან საუბრის გაგრძელებას არსებული ტექნიკური გარემოებების გამო. და ექსტრემალ ვითარებაში გვერდება ანი ესეც გასათვალისწინებელია და ჩვენ თავიდან ვცდილობთ რომ დავუკავშირდეთ, რადგან დარჩა ის მნიშვნელოვანი საკითხები, რაც მარიამ შენ თქვი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის და იმ მოქალაქისთვის, რომელსაც სჭირდება ინფორმაცია სწორედ კორონავირუსთან დაკავშირებით. რასაც გვირჩევენ ძირითადად როგორც ექიმები, ასევე მკვლევარები, არის ის, რომ მნიშვნელოვანია მივიღოთ ის ვაქცინა, რომელიც არის მოცემულ მომენტში ჩვენთვის ხელმისაწვდომი, რადგანაც სწორედ ვაქცინაციის პროცესი არის ერთ-ერთი გამოსავალი თუ როგორ შეიძლება შევანელოთ COVID პანდემია შესაბამისად ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია აქტივობა. დიახ, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ის იყოს ვაქცინაციის ტემპის საკითხი, ხო, როგორ დგას ჩვენს ქვეყანაში და ასევე სიკვდილიანობა, რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა და დღითიდღე თქვა საშუალო მაჩვენებელი იზრდება და ასევე დელტა შტამზე როდესაც საუბრობთ, როგორც ანი თქვა, მას აქვს გავრცელების ძალიან დიდი კოეფიციენტი, მარტივად გადაიდება თქვა ადამიანიდან ადამიანს და გამოსავალი ისევ და ისევ, დიახ, თუ გვაქვს შესაძლებლობა პირველივე ჯერზე თქვა მოახერხო და ავიცრად უკვე არსებული და თქვა ხელმისაწვდომი ვაქცინით. ასევე რაც ანისთან აუცილებლად ვიკითხოთ, ეს არის თვითონ პლატფორმა, სადაც შეგვიძლია რეგისტრაცია, ხო, მისი გამართულობა, აი ჩვენაც კი ვცდილობდით მასზე დარეგისტრირებას და საინტერესოა თუ რატომ ვერ მუშაობს დღემდე გამართულად ეს პლატფორმა და ძალიან დიდი სურვილი იქნება თუ ყველა მოქალაქე შეძლებს უმალვე, ვთქვათ, შეძლებს და დარეგისტრდება
Իվանը Նաթելիա, რომ ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც უნდა მიმოვიხილოთ Անիստան ერთად, თუმცა ჩვენ Անիս აუცილებლად დავუკავშირდებით გადაცემის შემდეგ ნაწილში. ახლა კი შეგვიძლია გადაცემის მორიგი ჰეშტეგი მიმოვიხილოთ. სწორედ ამ ნაწილში გამოგზაურებთ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში სოციალური კაფე სახელწოდებით კეთოსთან მოხვდა ამჯერად ჩვენს ობიექტივში. კაფე, რომელიც ლანჩხუთში ერთადერთი არაფორმალური ადგილია სხვადასხვა საინტერესო პროექტის განხორციელებისა და რეალიზებისთვის. პანდემიის გამო კაფემ ერთხელ უკვე შეაჩერა ფუნქციონირება, თუმცა პარტნიორი ორგანიზაციების დახმარებით ის ისევ აგრძელებს თავისი ფუნქციის შესრულებას. მარიამ ტაკიძე და მანუჩარ გურგენიძე ესტუმრნენ ქეთოს და სწორედ მათი რეპორტაჟიდან შეიტყვით იმ მნიშვნელოვანი მიღწევების შესახებ, რაც კაფეს გახსნას უკავშირდება. ესაა მოტივაცია, თავდაჯერებულობა, დასაქმება, ეკონომიკური წინსვლა, სოფლად დარჩენის ახალი საბაბი და სხვა. Ვარ კეთი წილოსანი, ვცხოვრობ ლანჩხუთში და ვარ სოციალური კაფე ქეთოსთან დამფუძნებელი. 2020 წლის აგვისტოში გაიხსნა ჩვენი სივრცე სოციალური კაფე ქეთოსთან, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. ეს არის ერთადერთი სივრცე ლანჩხუთში, რომელიც არის თავშეყრის ადგილი, ასევე არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. მართალია პანდემიის პერიოდში გავიხსენით, მაგრამ ძირითადად მოხსნილი იყო შეზღუდვები და სადღაც 20-მდე ღონისძიება ჩავატარეთ. ყველაზე მეტად რაც დამეხმარა და ამ საქმის წამოწყებაში ზუსტად 2018 წელს, როდესაც ლანჩხუთში შემოვიდა გაეროს ქალთა ორგანიზაცია პროექტით ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, სადაც იყო პარტნიორი ორგანიზაცია ფონდი ტასო. მათთან ჩავერთე ამ პროექტში, ვიყავი სათემო მუშაკი ლანჩხუთში, გავიარე არაერთი ტრენინგი, მათ შორის მეწარმეობის და ბიზნესის მიმართულებით და სწორედ მათ მომცეს ეს მოტივაცია, ძალა, რწმენა, თვითდაჯერებულება, რომ ცირედით შეგიძლიათ დაიწყონ. და სწორედ მივიღეთ ამ პერიოდში 2018 წელს გრანტი გაეროს ქალთა ორგანიზაციისგან და მოახერხეთ, რომ შევიძინეთ სამზარეულოს ინვენტარი. მეგობრების დახმარებით, თუნდაც ის, რომ მოგვიწია, რომ ბანკის ესხითაც და ყველას ჩართულობით, აი მოხალისეობრივად ძალიან ბევრი ადამიანი, ახალგაზრდები, ყველა აქ იყო, ყველა გვეხმარებოდა ამ სივრცის შექმნაში და მივაღწიეთ იმას, რომ წარმატებულად გავხსენით და მუშაობდით უბრალოდ ხელს. ერთადერთი რაც გვიშლის, ეს არის პანდემია, იმიტომ რომ ოქტომბერში ისევ ჩავკეტეს, ისევ შევფუსხოდეს და ფაქტიურად ვერ გაუძლო კაფემ და ისევ ზამთრის პერიოდი ფაქტიურად დაკეტილები ვიყავით. თუმცა ისევ არასამთავრობოს დახმარებით შემდეგ UNDP გამოჩნდა და დაგვეხმარა, რომ დაგვეძლია ეს კრიზისი. ამ ეტაპისთვის ახლა ჩვენთან არის დაახლოებით 10-მდე დასაქმებული, ну, რა თქმა უნდა, სმენებით მუშაობენ და მათ შორის არის ორი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც ერთი ჩვენი ვებხო ვიჭი გვეხმარება ეზოს მოწესრიგებაში და ყავს მარიამი, რომელიც ღონისძიებების ორგანიზებაში მეხმარება. ან ისეთი ოჯახური გარემო გვაქვს და ყოველთვის გრძნობ ხოლმე და სტუმრებისგანაც, რომ ამ ყველაფერს გრძნობენ, ასაც ჩვენ ვდებთ ამაში, იმიტომ რომ ძალიან თბილად სიყვარულით ხვდებით ისე, როგორც უნდა დაგხვდნენ ოჯახში. როგორც მოგეხსენებათ, ეხლა ლანჩხუთი არ არის ძალიან დიდი მუნიციპალიტეტი და არც გვაქვს, ანუ ისეთი შესაძლებლობა, რომ თუნდაც ბევრი სივრცე ან სამუშაო ადგილები რომ იყოს, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე ხშირად, აი რაც გავიხსენით, აი ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდიოდა, რომ მინდა მქონდეს სამუშაო გამოცდილება, რომლებიც მომავალში სტუდენტები უნდა გახდნენ. და სხვათა შორის 10-მდე ადამიანი გადავამზადეთ მომსახურების სფეროში, ანუ მუშაობდნენ. ვაძლევთ ამის შესაძლებლობას დღესაც, ვისაც სურვილი აქვს, რომ ვასწავლოთ, იმიტომ რომ გამოადგება აუცილებლად. ძალიან ბევრ ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ გამოცოცხლდეს ლანჩხუთი. ანუ ძალიან ჩართული ყავდეს ახალგაზრდობა და ეს სივრცე არის ის ადგილი, სადაც ამ ყველაფერს ვაორგანიზებთ, ვაკეთებთ და ერთობლივად მოკლედ ვაცოცხლებთ ყველაფერს რა. თბილისიდან დავბრუნდი ლანჩხუთში, რამდენიმე წელი, 6 წელია და მეუბნებოდა, რომ ლანჩხუთში როგორ უნდა მეცხოვრა, მაგრამ
როდესაც ავედი სოფლებში, მაღალთია სოფლებში და საერთოდ ფიქრობდი, რომ როგორ, ანუ როგორ ცხოვრობენ და როგორ არსებობენ, იმიტომ რომ ელემენტარული პირობები არ არის, ანუ წამალი რო დაგჭირდეს, არც მაფთია გიაქვთ, არც მაღაზია აქვთ, არც ანუ არაფერი არ ხდება სოფლებში და საკუთარ თვალით როცა ხედავ ამ ყველაფერს შეიძლება გესმოდეს, მაგრამ აი ძალიან უფრო მეტად აღქმადი ხდება ხო ყველაფერი. მე ვიტყოდი, რომ რაც ანუ იმ პრობლემებს, რასაც ხედავდი, იყო ის, რომ ყველა არის პასიური მოსახლეობა ძირითადად. ანუ ვინც გინდა იყოს ეს ახალგაზრდები, ქალები თუ ნებისმიერი ჯგუფები, ძალიან პასიურები არიან იმ კუთხით, რომ ანუ არ გონიათ, რომ თუ რამე შეცვლიან. იმიტომ რომ ძირითადად იცვლება ეს პოლიტიკურად რაღაცები, მაგრამ მათთვის არაფერი არ იცვლება. სოფლებში როცა შევდიოდი ჩვენ ჯგუფებთან ერთად, ვისაც სურვილი ქონდა, რა თქმა უნდა, და გვერთვებოდა ჯგუფში, ვატარებდით ანუ სოფლის კვლევებს. კვლევების საფუძველზე გამოქონდა ეს ყველაზე პრიორიტეტული პრობლემები, ვაკეთებდით პრეზენტაციას და პრეზენტაციის სახით შევდიოდით ადგილობრივ თვითმმართველობასთან და ამ ყველაფერი გვალი მაგიდის ფორმატით გავქონდა მასთან და ვცდილობდით, რომ ეს ყველაფერი შესულიყო იმ წლის ბიუჯეტში. ეს ყველაფერი მოახერხეთ სხვათაშორის და რამოდენიმე მაგალითი გვაქვს მაგის, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა, შესრულდა. რაც შეეხება ახალგაზრდებს, ანუ არაფერი არ აქვს სოფლებში, ანუ ფიქრობდი, ანუ რით შეიძლება, ანუ რატო უნდა მიიღოს იმ ბავშვმა გადაწყვეტილება თუნდაც სასწავლებლად რო წავარო, უკან დაბრუნდეს. ანუ ამაზე ვერ ვცემ პასუხს, მაგრამ უბრალოდ თემა ერთადერთი ის არის კიდევ, რითაც შეიძლება რომ სოფლები არ დაიცალოს. ჩვენი პროექტის ფარგლებში მოხდა ის, რომ ადგილზე 20-მდე გრანტი გავეცით ლანჩხუთის მასშტაბით და იგი იყო ძირითადად სადგურები, ინკუბატორები, საცხობი, რაღაცა წისქვილი და მათ შორის იყო ჩვენი კაფეც. ამ ყველაფერმა ის გააკეთა, რომ მიხვდნენ, იგრძნეს, რომ ადგილზე შეიძლება და ეს ყველაფერი ეკეთებინათ და თავიანთი უკვე ადგილზე მეწარმე ქალები არიან, ასე ვთქვათ, მათ შორის ახალგაზრდებიც იყვნენ. ჩემი ყველაზე დიდი სურვილია, რომ მქონდეს საკუთარი სივრცე ლანჩხუთში. ნუ არც ისე დიდია ეს, ასე ვთქვათ, ფასებით ლანჩხუთში ალბათ მივაღწევდესმე და მექნება საკუთარი სივრცე, სადაც იგივეს გადავიტან ჩვენს კაფეს და იმ დანახარც, რასაც ახლა განვიცდი, ანუ გვაქვს, გადავიტან იმ საქმეებში, რაც შემიძლია, რომ გავუკეთო ადგილობრივებს, ახალგაზრდებს, თუნდაც ტრენინგებით და სხვადასხვა ღონისძიებებით. ფიქრობ, ახლა რასაც ვაკეთებ და რაც გავაკეთე, ჩემთვის, ანუ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე კარგი წლებია და ყველაზე კარგი ნაბიჯებია. რამოდენიმე წლის წინ ვერც ვიფიქრებდი, რომ ახლა აქ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მეგონა, რომ ვერ შევძლებდი, ვერ გავაკეთებდი. ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, რაც მივიღე ჩემ ცხოვრებაში, იყო, რომ ლანჩხუთში დავბრუნდი. სოციალური კაფე ქეთოსთან შესახებ ნახეთ სიუჟეტი ჩვენ სტუმართან, ანი ქავთარაძესთან, ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგთან. სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ დაკავშირებას, თუმცა უნდა გვესაუბრა ისევ და ისევ ეპიდემიოლოგიური ვითარების შესახებ ქვეყანაში, თუმცა ბუნებრივია თემას აუცილებლად გავაგრძელებთ შემდეგ გადაცემაში. ეხა ეს იყო დღევანდელი ჰეშტეგები, ჩვენ გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათს ტრადიციულად ზუსტად 19:00-ზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ.